Am tenis as 5 საათზე ბათუმში სამართალ დამცველება მოქალაქე ირაკლი ანთიძე დააკავეს. დაზარალებული ყვება რომ იგი ველოსიპედის ქურდობის ბრალდებით მაშინ აიყვანეს როცა ბულვარიდან სახლში ველოსიპედით ბრუნდებოდა. Ამბობს რომ მემედ აბაშიძისა და დემეტრე თავდადებულის ქუჩების კვეთაში იყო როდესაც ავტომანქანით პოლიციელები მიუახლოვდნენ და კითხეს ვისი იყო ველოსიპედი. მოულოდნელად კი ხელბორკილი დაადეს და ტრანსპორტის ქურდობის ბრალდებით მეორე განყოფილებაში გადაიყვანეს სადაც ფიზიკური და სიტყვერი შეურაცხყოფა მიაყენეს. Შედეგად კი ტვინის შერყევა მიიღო. Ირწმუნება რომ დაკითხვისას სამართალ დამცავმა მოულოდნელად ანსაცმელი თავად შემოიხია. Სასამართლოზე კი განაცხადა რომ სამოსი დაკავების დროს ირაკლი ანთიძემ შემოახია. Დაკავებულს ბრალად ხულიგნობა და საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევა ედება. ბათუმის საქალაქო სასამართლომ იგი დარბაზიდან გაათავისუფლა მომდევნო სხდომა ხვალ 11-ის ნახევარზეა ჩანიშნული. Შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს-ცენტრში განმარტავენ რომ პირი ქუჩაში შემოწმების მიზნით გააჩერეს, თუმცა გაწეული წინააღმდეგობის შემდეგ წვრილმანი ხულიგნობისა და დაუმორჩილებლობის ბრალდებით დააკავეს, რაც ადმინისტრაციულ ჯარიმას ითვალისწინებს. Თვალში მოხდა ის, რომ საზნაურობო მიმართულებით კრიმინალები პოლიციის ფორმაში დამესხნენ თავზეს შუა ქალაქში ვითომ იმ ბრალდებით, რომ მე მოვიპარე ველოსიპედი. Ცენეს ხალხი, რომელიც არ მიცნობდა და თქვეს ის რაც იყო და დიდება უფალს რომ სიმართლე თქვენ იმ ხალხმა სასამართლომ ჩათვალა საჭიროდ რომ მან ის პოლიციელები უნდა დაეკითხა რომ რომლებმაც ტანზე შემოიხიან მაგალითად საროჩკა და არა შემდგენ თქვენს რომ თურმე მე აყვანის დროს შემოვახიე მათ ეს ტანსაცმელი როცა ეს გააკეთა მე განყოფილებაში ჩემი წემის დროს.